ჰეი! თუ გაინტერესებს როგორ გაასწორო Word-ში ველები სულ რაღაც 15 წამში, მაშინ ამ ვიდეოს ჩაუჯექი და ყველაფერს ახლავე გასწავლი. პირველ რიგში შევდივართ layout-ში და შემდგომ ვაჭერთ margins. შემდგომ ჩამოვდივართ ქვევით, ვაჭერთ custom margins და შემდგომ ამ ველებში ვუთითებთ ჩვენთვის სასურველ ზომებს. მაგალითად, ზევით 2, ქველითაც 2, მარცხნივ 2.5 და ასე შემდეგ. შემდგომ ვაჭერთ OK-ს და ვნახავთ, რომ ველები გასწორებულია. ამასობაში, თუ თქვენ არ გაქვთ საკმარისი დრო და სამაგისტრო ნაშრომის, საბაკალავრო ნაშრომის, რეფერატისა თუ პრეზენტაციის შესრულება გჭირდებათ, მოგვწერეთ ნებისმიერ დროს და შთაგონება ყველაფერს მომენტალურად გააქრობს. თუ ჩვენი ვიდეო დაგეხმარა, მაშინ აუცილებლად გამოგვიწერეთ, რომ არც მომავალში გამოგჩეს ასეთი გამოსადეგი რჩევები საუნივერსიტეტო საკითხებთან დაკავშირებით.